განუყურებთ მე9:09 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო უცნობზე FM 98. საქართველოს ხელისუფლებას ეკონომიკური განვითარების ახალი პოლიტიკა აქვს. პრემიერ მინისტრი ბიზნესში მთავრობის აქტიურ ჩარევას ითხოვს. ვანო მერაბიშვილი კახა ბენდუქიძის პრინციპებზე უარს ამბობს და თავისუფალი ბაზრის ნაცვლად საბჭოთა კავშირის დროინდელ ეკონომიკური სქემის დამკვიდრების მომხრეა. ყოველ შემთხვევაში ამასეუბნება იმ გლეხებს, რომელთანაც წინასაარჩევნო შეხვედრებს ატარებს. უკრაინაში ნაყიდი მასიურები პრემიერ მინისტრის კიდევ ერთი დაპირება ხალხს. ჯობია კერძო ბიზნესმა განავითაროს. თანამედროვე ქართული ეკონომიკური დოქტრინის იდეოლოგი, ახალი პრემიერ მინისტრია. ბიზნესში სახელმწიფოს წარმართველი როლის შესახებ ვანო მერაბიშვილის იდენტურ განმარტებებს ხუთი სოფლის გლეხობა რიგრიგობით ისმენდა. აუდიტორიას არცაც შენიშვნა არ ქონია. ეს თავრობის წევრი მიყავით ამას, მეც ვიზიარებდი, რომ თავრობა არ უნდა ჩაერიოს კერძო ბიზნესში. არ უნდა შეუშალოს მას ხელი და თუ თავრობა ჩაერევა კერძო აღარ გააკეთებს და ასე შემდეგ და თეორიებს. ამ თეორიამ არ გაამართლა. მაგრამ მე ხოლმე ხოლმე ვიკვირდით რომ სამწუხაროდ ბიზნესმა ბოლომდე ვერ მოახერხა განვითარება. სააკაშვილის დაჟინებული მოთხოვნა იყო რომ სასწრაფო დაიწყოთ ამ დოდარმოსულიშვილი იშვიათი გამონაკლისია მათგან ვინც საკუთარი ბიზნესის წარუმატებლობა სახელმწიფო განუკითხაობას ღიად მიაწერს. სამართალს მანუელს იმ დროს მიაგნო როდესაც მეწარმეობა ხელისუფლების ჩარევისგან ჯერ კიდევ თავისუფალი უნდა ყოფილიყო. მიმდინარეობდა ესე მასიური დატერორება მცირე და განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესს. ის კი არის მსხვილი ბიზნესი როა, თვითონ კონტროლირებადი როა, თვითონ პრეზიდენტისგან. ისინი შავ დღეში არიან, იმიტომ რომ რომელწუც რას წაართმევენ, რას გადაახტევინებენ, რა შეატარინებენ ეს პრეზიდენტმა იცის ხოლოს როდის რა მოუვა რა. თავისუფალი ეკონომიკის მიმდევრები, რომლებიც 2003 წლიდან თეორიის ერთგული დარჩენ პრინციპების დაცვისას კახა ბენდუქიძის მხარდაჭერას ვეღარ გწნობენ. ჩვენ გვექნება სიტუაცია, როდესაც ყველა იქნება დამოკიდებული ხელისუფლებას და ხელისუფლებაში კონკრეტული ადამიანები შეინიშნებენ თავის პოზიციას, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ დანარჩენ ადამიანებს პოლიტიკურ სისტემას მოუსპობენ არჩევნების საშუალებას. ეს არის მოდელი, რომელიც თამაშდება სამწუხაროდ ჩვენ წავედით ძალიან უკან. მე არ მინდა დღეს ისეთი სიტყვები ვიხმო, როგორც არის ფაშიზმი, მაგრამ ძალიან მსგავსი მოდელია, სწორედ ეს არის ფაშისტური მოდელი. ეკონომიკური მართვის უკეშ საბჭოურ გამოვლინებებს მართულ გუნდში დიდი ხანი ამჩნევენ სხვა ექსპერტებიც. ფიქრობ სახელმწიფო უნდა შეასრულოს მარეგულირებელი როლი, გარკვეული დირიჟორის როლი, იმისათვის რომ ესე იგი ბიზნეს სუბიექტებს მისცეს საშუალება, რომ სრულად გამოვლინონ თავის ინტერესები და უზრუნველყოს თამაშის ერთიანი წესების დაცვა. ხოლო როგორც აქტიური მოთამაშე, როგორც აქტიური ფორვარდი, სახელმწიფო ამ შემთხვევაში ამ ფუნქციის შესრულებისაგან შეიძლება თავი უნდა შეიკავოს. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ეკონომიკური პოლიტიკით ქართული ბიზნესის ახალ ლოკომოტივზე მიბულ წვლილ და საშუალო მეწარმეებზე მეტსარგებელს ისევ სახელმწიფო კორპორაციები, ან მათი მფარველი ჩინოვნიკები მიიღებენ.